არაფერი არ მინდა, მარტო მინდა ჩემი საბუთი რომ სიცოცხლე უფრო შევიდარჩუნო. ოლგამ პირადობას მითხოვს, ყველა დამცინა და სკოლაში არ დადიხა. პირადობა რო არ მაქვს, ბავშვი პირადობას ვერ ვაკეთებს, ზოგჯერ მეტია მაგისგან. Everyone has a right to a nationality. Everyone has a right to say, I belong. ძალიან ბევრი რამის მისაღებ ჩემს პირადობა, იმიტომ რომ ჩემი შვილი ცისწავლის. ვიცი რომ კარგად იქნება და იგივე საგარეო იქნება რაც მე. თან სახლა ჩვეულებრივ მოქალაქეები ვართ და სკოლა განაჩენი ადამიანები. Today is the day to end statelessness.